ხალთაშუა აი ორი წყალი შესაყარია ფაქტიურად აქედან მოდის საერმის წყალი და მეორე მხრიდან მოდის ხანის წყალი და აქ უერთდება აქ შესაყარი და ორ წყალს ხალთაშუა ფაქტიურად ორ წყალს შუა არის ეს სოფელი და განლაგებულია ასე და რა ვიცი თაგორიანი ამ თაზე და ორ წყალს შუა არის და ემისგან განმოცემით ხალთაშუა ეწოდება ჩვენ ახლა ვიყოფებით ხალთაშუის ანასტასია ფერსათელის სახელობის ტაძარში და ანასტასია ფერსათელი იყო ადარნას ეკულაპარატის დედოფალი იყო ფაქტიურად აფხაზეთის დედოფალი იყო ადარნას ეკულაპარატის მეუღლე იყო და როდესაც ცილი დასამა თვითონ მეფემ მას იმის გამო რომ მეფეს ყავდა საყვარელი და ცილი დასამა და დედოფალი მონასტერში წავიდა და გადმოცემით ვიცით რომ ეს მონასტერი აქ იმყოფებოდა და როდესაც ადანაცე გახდა თვითონ ცუდათა ადანაცე ამხილა გრიგოლ ხანძთელმა და როდესაც ცუდა შეიქმნა გაახსენდა რომ გრიგოლ ხანძთელმა მას უთხრა რომ შენ აი ამის გამო დაისჯებიო და ვეზირს უხმო თავის ვეზირს და გამოაგზავნა რომ მოეძია ის თავისი ყოფილი მეუღლე და გადმოცემით ფაქტურად შემოდიოდა გზა ძველი თურქებიდან ეს ცენტრალური გზა გადიოდა აქ და აქ იყო მონასტერი და როდესაც გადმოიარა ვეზირმა ჩამოიარა ესეა გადმოცემული ჩამოიარა ფერსათის მთები შემოვიდა სამხრეთ საქართველოდან და ჩამოიარა ფერსათის მთები მონაზონი ნახა რომელიც ფიჩხს ეზიდებოდა და შეიცნო თავის დედოფალი და თხოვა დედოფალს რომ აი წამო წასულიყო ისევ და მეფისთვის შენდობა მიეცა და დედოფალმა მონაზონმა უთხრა რომ მე არც კი აი მე დიდება ღმერთთან მადლობელი ვარ პირიქით ჩემი მეფისა რომ მე ასეთი ცხოვრება მომცაო და შეუნდო რა თქმა უნდა და ადანასე მეხსეულად განიკურნა კიდევაც და შემდეგ ისტორიაში მოგვითხრობს კიდევ ასე ძალიან წირწირი ფაქტებია მაგრამ მოგვითხრობს რომ მისი შვილებიც გახდნენ ავად მას შვილებმაც უარყვეს დედა და როდესაც მოვიდნენ ჩამოვიდნენ საფლავზეო გვიყვება ისტორია უკვე საფლავზე არ მანამდე ჩამოვიდნენ მაგრამ გარდაცვლილი დახვდა დედა და საფლავიდანაც განიკურნენ თვით შვილები ირგვლივ მონასტრები ყოფილა და აქ წირვალოცა როცა დგებოდა 200-მდე მონაზონი ესწრებოდა წირვალოცას და საეპისკოპოსათაც მოიხსენება წყალთაშუა ისტორიაში საეპისკოპოსა თითქოს აქ იყო ეპისკოპოსი იჯდა ერთ-ერთი ეპისკოპოსი და რაღაც ფრესკაც გვაჩვენებს ზემო და ახალია ის შედარებით ეს უკვე ძველი ტაძრის ძველი ტაძრის ფრაგმენტები აქ მე-9 საუკუნის ფრაგმენტები აღარჩანს ეს უფრო გვიან აშენებული ტაძრის ნაწილი არის და მე ზემოთ კიდევ კომუნისტების დროს რა თქმა უნდა გადაკეთებული იყო საწყობად და დაირღვა და დაანგრიეს და დაშლელი და მე სოფელმა მოკრიბა ძალები და რაც შეეძლოთ როგორ შეეძლოთ აღადგინეს და ძირითად სამუშაოები ძირითად სოფელმა გასწია და მერეში გამოპირკეთების სამუშაოები აიღო ერთმა ოჯახმა და გენადი მაშანაშვილი ასეთ ადამიანი რომელმაც შეგამოპირკეთების სამუშაოები მან აიღო თავის თავს და გააკეთეს ყველა Thank you.
გვაქვს გეგმები რომ გვინდა იქნებ მოვიძიოთ ვიღაც გამოჩნდეს სოფელში რაღაც ადამიანი რომ გარედანაც ცოტა შევალამაზოთ შევაკეთოთ გვაქვს ის ძველი ქვები რომელიც რომ სამრეკლო მინდა გავაკეთო და რა ვიცი უფლის შეწევნით ალბათ შევძლებ ამ ყველაფერს და მოგცემს უფალი ძალას იმისას რომ გავაკეთებიოს და შეგვაძლებიოს შესასვლელი კარის თავზე ეპისკოპოსია გამოსახული საცეცხლურით და ზემოთ ანგელოზები ჯვარით ასეთ ფრაგმენტებს აჩვენებს რომ ანგელოზები ადგან თავზე და ჯვარი უპირათ ხელს და ეს მიგვანიშნებს რომ რაც არის ისტორია ისტორია არ არის ამის დაწერილი რომ თითქოს ეს გინდა თუ არა იყო აქ მაგრამ იმის მიხედვით თუ იმჯელებთ ის გადმოცემით იმ გადმოცემით უნდა ვიგულისხმოთ რომ ნამდვილად იყვნენ იყო აქ ეპისკოპოსი საეპისკოპოსო იყო აქედან 18 კილომეტრში არის ხანის 12 მოციქულის სახელობის ეკლესია, რომელშიდაც გადმოცემით ვიცით, რომ ანდრია პირველწოდებულს აქვს იქ ნაკადაგები. და სხვადასხვა მეორე საუკუნის ეკლესიაა და იმის წინამძღვრათაც მევითვლები და არ შეიძლებოდა რომ, იმიტომ რომ ეს გზა, რომ თვითონ ანდრია პირველწოდებულს ეს გზაც არ გაევლო. ვარაუდით ალბათ ეს გზაც გავლილი აქვს მაგ და დიდება უფალს, რომ რა ვიცი, ასეთ ისტორიულ ადგილზე ვართ. აღარ არის ეს ფრაგმენტები შემორჩენილი. აი ძველი ორნამენტები არის გარჩეული. იქ ჯვარია გამოსახული, ჩამოტრეულია ფოტო და ჯვარი ყოფილა გამოსახული. როგორც ანს მაგრამ ეს უფრო ძველია, უფრო ახალია ის ხო შედარებით ამ ქვებსთან შედარებით უფრო ახალია ეთყობა თვითონ ქვასაც და ეს უფრო ეკლარას ქვას გავს და ეს კიდევ ეკლარას ქვას არ გავს. აქ არის ჩვენთან ეკლესიები, რომელიც რამოდენიმე ეკლესია არის ამ ქვით მოპირკეთებული და იცით, ვფიქრობთ, რომ ამ ქვას აქავეს სადღაც ჩვენ ტერიტორიაზე მოიპოვებდნენ და მერე თლიდნენ ალბათ ქვის ფლელებით. ეს ეკლესია რომ რამოდენიმე სახით არის შეცვლილი, გვით აგე ფრაგმენტები არის. აი აქ ჩანს რომ აი სულ სხვა ფრაგმენტებია ჩასმული და სულ სხვა და ეს კიდევ აქ რომ ეს საკურთხეველში შესასვლელი ეგვტერი ყოფილა როგორც ჩანს ეკლესია უფრო დიდი იყო მონასტერი რა თქმა უნდა ძველი მონასტერი იქ გადიოდა აი თავიდან კირქვაა კირქვით არის ნაშენები აი ეთყობა კიდევაც მერე უკვე ქართული აგურით თელი როგორც ქართული აგურით ნაშენია და მერე კიდევ მოპირკეთებული უკვე ეს ქვით არის მოპირკეთებული და სადღაც ეს იგულისხმება რომ უკვე ეს ქვა სადღაც მე-16 საუკუნის უნდა იყოს წესით. ის კიდევ უფრო სიძველის და ძალიან ძველია. ალბათ ის არის ფრაგმენტები იმისა რომ მე-9 საუკუნის ახევრიდან რომელიც იგულისხმება ეს ტაძარი. ასკუთო ანასტასე ფერსათელი მოღვაწეობდა მე-9 საუკუნის შუა ნახევარში. გიგო ხანსტერის ცხოვრებაში არის წმინდათა ცხოვრებაში გამოცემული რომ ანასტასე ფერსათელი იყო მე-9 საუკუნის ნახევრიდან რა. და ამით ვასკვნით ჩვენ. თორა როგორც ასეთი არ მოიპოვება რაღაც წყაროები, არა გვაქვს მეტი წყაროები. ძველი ტაძარი რო უფრო ძველი იყო, აი ეთყობა კიდევაც, აი აქ მიყვება. ეს სასაფლაოები კომუნისტების დროს უკვე ყურადღება მიუქცეველი რო იყო ტაძარი, ადამიანებს სურვილი ქონდა რაღაც ეკლესია იყო და ნა ეკლესია რო სასაფლაოები გააკეთეს, თორემ სულ 50-იანი წლების შემდეგ არის არცეთი ძველი მიცვალებული აქ არ არის ამ ეზოში დასაფლავებული. სულ 50-იანი წლების
დათარიღებული არის ყველაზე ძველი ნახე მე 52 თუ 53 წელში დათარიღებული ისა და ისე ამ გზაზე გერმანელი პლენებიც ნამუშევარი არიან და არის აქ მათი საფლავებიც არის ის პლენებიც რომელიც დაიღუპნენ ალბათ დაასაფლავეს აქ და მე უფრო ალბათ შეიძლება იმის შემდეგ უფრო გაჩნდა აქ სასაფლაო თორემ მანამდე აქ სასაფლაო არ ყოფილა კვადებს გულზე და სვასტიკა აქ ამოკვეთილი ქვას და დავასკვენეთ იმით თვითონ მოსახლეობაც ძველმა მოსახლეობამაც დაგვიდასტურა რომ რამოდენიმე სასაფლაო არის მაგრამ ძველი სასაფლაო არც ერთი არ არის არც დედაოებს სასაფლაო არ არის აქ დაკარგულია შეიძლება აი ყურადღება თავისთავად ყურადღებას ვერ მიაქცევდა მას და ალბათ ხელი პირიქით შეუწყვეს რომ წაშლილიყო ყველაფრის კვალი იც მიგვანიშნებს ამას რომ აქ მონასტერი იყო აი ამხელა ტერიტორია აქვს ფაქტიურად აქ ექნებოდა რა თქმა უნდა დედაოები ცხოვრობდა და სამონასტერი იყო და მეურნეობა ვიტყოდ რომ აი რომ დაუკვირდეთ ჩვენ უბრალოდ სოფელი ავიღოთ სოფლის მოსახლეობა სუყოლა ძველი მოსახლეობა რომელიც არ ძიძველი მოსახლე ყველა ცხოვრობს შეფერდებულზე ისეთ ადგილებს სადაც ვაკეა იქ იყენებდნენ სავარგულებად საყანეებად სამენახებად და აი აქ რომ მონასტერი იყო ეგეც მიგვითითებს რომ გვაქვს ფრაგმენტები იმისა რომ არის ქვევრები იქ ალბათ მარანი ჰქონდათ აქ ალბათ ან ვენახიც ექნებოდათ კიდევ ექნებოდათ რამოდენიმე იმიტომ რომ ყველა მონასტერს ჰქონდა თავისი ისეთი ადგილები სადაც რაღაც მოეყვანათ რაღაც გაეკეთებიათ ხო შენაუნდოდათ ადამიანებს იქნებ შევძლოთ იქნებ ღვთისწყალობით შევძლოთ და გავაკეთოთ ყველაფერი და ეს ფრაგმენტები მინდა რომ ჭურების და რაღაც მარანი რო იქნებოდა იყო აქ რომ ვანახო ადამიანებს შეიძლება მოსახლეობამ თავის ძოზე ამოიღო და დაიღო და მოთხარა და ეს ერთი დიდია იმ ხელა არის რომ ვერ მოერეოდნენ და არის დარჩენილი გალავანი ფაქტიურად ჩანს აი იქედან იწყება და გალავანი მოყვება მთლიანად თელს ამ ტერიტორიას მოძიება უნდა ამ ყველაფერს და საცხრები უნდა ვიღაც უნდა გამოჩნდეს რომ აი დაინტერესდეს ამის მიმართ და ეს ყველაფერი თუ ვინმეს დააინტერესებს შეიძლება რომ არის ამის ყველაფერი ტექნოლოგია რომ მოიძიოს მოიძიოს ადამიანებმა და აი ძველიც აღმოვაჩინოთ თუ დიდება ღმერთს და დიდება უფალს და ის თვითონ ანასტასია ფერსათელის სამყაროც საინტერესო ჯერ საინტერესო იმისთვის არის რომ სამყარო იქნება მეერემ მადლს მეტი მადლს რა უნდა მიიღოთ როცა წმინდანის საფლავს აღმოვაჩენთ მაგრამ რა ვიცით დაინტერესება უნდა ადამიანებს თუ ვინმე გამოჩნდება ისეთი რომ დაინტერესდეს ამის ხრივ ძალიან კარგი იქნება